შეგვიძლია? დიახ. გაუმარჯოს მე რა ყველას. ჯოტა მე ჭაპანე. პა პალე პალე ეგ არის ჩვენი ჟანრის აი კაცი მოვიდა. კაკაბაძე რო გყავდა. ირა გენაცვალე შენ 2-1-ზე ხო იყავით, ეხა 4-1-ზე ვარ. ესენი ოთხნი არიან, მე მარტო ვარ. აა ეხა ჯერ სტუმარს წარმოგიდგენთ. მსახიობი, ქართული ფეხბურთის ნაკრების თილისმა, კეთილი ჯიგარი, აი ერთ-ერთი ყველაზე კაი ადამიანი, ვისაც ცხოვრებაში შევხვედრი ვარ და ვიცნობ ამდენი წელია. დიდი მადლობა ბატონო. ჟორიკა ამბარცუმა, რომელსაც სხვა წარდგენა არ ჭირდება, იმიტომ რომ მართლა თილისმა არის ეს კაცი, მადლობა ძმაო, ნელა ხელი, ეს ხელი ნატკენი მაქვს რა. არა უშავს ბატონო. აი ხან ჩოგბურთი, ხან ისა და ამტკივდა რა. მეცაც ვიტყვი, კიდე ერთს ვიტყვი რა რომ ნახე, ჯერ ვთქვა დიმა რომ ჩვენ ვართ 77 კოსტავას 77 ხო, ირლანდიულ პაბში, სადაც შეგიძლიათ მოხვიდეთ, უგემრიელოსობები ჭამოთ, ლესოთ, როგორც მე ვიტყოდი, მაგარი გინესიც ყველაზე იდეალურ პელეფასად აქ ჩაარაკრაკოთ და რა თქმა უნდა ჩვენი ჩვენ იდეალურ მდგომარეობაში ვართ. დავაი. აა, ტურიკასავით კი არ არის. კი, კაცო, გახსნა. ინტიმურია, ჭამა და სექსი. ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. შენ გენაცვალე ჟორი ჯიგარი. დააბნელა ეგრევე. მაგარია. დღეს რო ვიღებდე მე ჩემებურად ფეოლას ამ ბურთი და მოედანს, აქვე გეუბნები, რომ იმ გენიალური იპოლიტეს შემდეგ, აი დღეს რო ვიღებდე შენაირ მერე გადაიღე შეჩემა რა მე არა ვარ ისო. ჟორი, რაღაც უნდა კითხო ეხა. დიახ. აი ეს უფრო მაგარი კომენტატორია თუ მე? ორივე ერთნაირი. ხო არ გადაო. აი ზუსტად ვიცოდი რომ მაგას მეწყოდა. ხო არ გადაო, პენალტი რატომ იცი ბატონო, ბოდიში თქვენ. აი მე ძალიან ცოტა მახარაძის მერე საცოდავ ეგრე მაშინ ვაფშე არ უნდა შევიდეთ ჯიმაში მიკროფონთან აღარ უნდა მივიდეთო მაშინ. არა, არა, ვიცი. ახ ჟორი შენ რა ო დაგვბრიდა ტიპ, დავთავრდა ჩვენი გადაცემა დავთავრებულია კარგად იყავით ბოდიში. მიყვარხარ და იმიტომ იცი კაცო ხუმრობს რო ამბობ. აი მე ერთი ჭიკა ადუღებული წყალი მინდა რა უკვე. გულით და სულით ორი ადამიანი პირველი წელი არ არის და ახ ჟორიკ დაგბრიდა. მოდივართ მე და დიმა ნოდარა. ბევრი ხანია. სად იყო ნოდარა მე და შენ რო მოდიოდი დაბადებული არის. ჩემზე დიდები ხართ, გასაგებია. ჩვენ ასაკით უფროსები ვართ, ნოდარა არის პატარა ბიჭი ჩვენთან. იქ შილერის პენალტი გაგვიტანეს. ეგეცი რამე ცხრიანში აუღებელი. არა, ჩივარსე რა, ჩივარსე არაფერი ფეხბურთელი არ იყო. იყო ეგეთი ფეხბურთელი. შირერი ხო? ვიზი ამბობს? შირერი და ვერ შირერი თქვი? ა პუშკაში ეხა ბაზარი არ რეალ არის. მადრიდის. ვართ სანტიაგო ბერნაბეუზე ფინალია. კი. მადრიდში. თამაშობს. შეიძლება ერთ ცალი ავიღო? რა თქმა უნდა, ქომაგობა. ჩვენი ქომაგ ეხა მეცხვიდა. უკაცრავად ფინალია ლიგის. მ. შედივართ. არიან მთელი ფედერაციის FIFA-ს წევრები, როდინდელ ფინალს ხო? პლატინი, მე რეზი არველაძე შევედით პროსტო იქა და რომ ვნახა მიშელ პლატინი და გადამკოთნა აქეთ იქეთ და მეუბნება ჯორჯ ტიკეტ ეს მე ვთქვი maybe no problem. ოკეი, დაუძახა სეკრეტარშა ხო ჩვენი მხითარიანის და. და. კი, მონიკა ვიცნობთ, უკვე ვიცნობ. მონიკა მაგარი გოგოა. მონიკა. ზვიადმა გაგვაცნო. მონიკას უთხრა ორი ბილეთი მიეცი. მათ შენც უნდა მოწეს ორი ბილეთი. რეზი ეუბნება, ხო მოგეცი სამი ბილეთი, რა გინდა კიდე? მე ვთქვი რეზი, ვინმე ახლობელი შეხვდება და ხვდება, იცი ვინა ბოდიში თქვენ და გურია ლაჩხუთში თამაშობს და ბადრი დანელია, защитნიკი. ბოდიში ჩვენთან რატო? გეგეჭკორელი თამაშობდა გურია ლაჩხუთში 87, 86, 88 წელი რო გადავიდა გურია ლაჩხუთი უმაღლეს ლიგაში. კორღალიძეს დროს და ეს საჯაროდ პირველად დამიძახეს მან. 88 წელს გერმანია ეს მადრიდში ხდება ჟორიკ ბილეთი ომ არა გაქვს? მე ვთქვი მაქვს რა გინდა რომ ავიღე ვაჩუქე ეს ორი ბილეთი და რეზი მეუბნება ვინ არის? მე ვთქვი ფედერაციაში მუშაობდა. ბადრი დანელია თუ ვერ იცანი, მა ვინ იცანი? და ემის მერე მორჩა ეს იყო. მისმინე მონიკაზე უნდა კითხო ეხა. დიახ. გავს იმას ის მხითარიანს გავს? ერთი-ერთში? ვიძე გავს? დედა და ძმას? კოპიო. კოპიო არა. აი რო გნახო ერთმანეთში? არ გვინდა კაი კაცო. არა, შენთან არის ძალიან კარგი კითხვები. არა, რაღაცა მინდა ჯერ გითხრათ, ეს ჩვენ ვწერთ ოთხშაბათს ამ გადაცემას, ხვალ თამაშობს ჩვენი ნაკრები. ანუ დღეს ჩვენ ვწერთ, ხვალ ეგენი რა თქმა უნდა. და რო იცოდეთ რა,. ოღონდ თეთრ წითელ მაიკაში არ გამოვა საქართველო. შენ რა იცი? თეთრ მაიკებში გამოდის. იცი უკვე? კარგად გაქვს დაცდილი ისე თეთრი. დიახ. თურქეთთან აპასნია წითელი. რატომ იცი ისინი წითლად თამაშობენ? ხო? ხო. ეგ როგორ? წითელია თურქეთს. ო და ეხლა თან ბევრი იქნებიან აქ ტრიბუნებზე. ჩვენ მე ხა მეტი ვიქნებით. ჩამოვიდა მთელი ბათუმი უკაცრავ ძველი ბათუმში რომ შეხვიდე თურქების ქვეყანა. მომისმინე და ბევრნი არიან ხო ეხლა გერმანიაში დორტმუნდში რა ხდებოდა? დორტმუნდში ეგერ ვიყავით ევროპის ჩემპიონატზე წავაგეთ წვიმაში დასველდით ყველაფერი და მეორე დღეს კახა მეუბნება კალაძე. რა უნდა ჩაიცო ჩეხ საწვიმა არის რა ჩეხეთი ხო? ჩეხეთი. მეორე ქალაქში ვართ, გამბურგში. ხო. ჰამბურგში. შემიყვანა, მიყიდა პლაშოვკა კელმიკელის. კაი კურტკა და ჩავეცი და ნიჩია რო დავთარე და წვერები, იმიტომ არ გავიპარსე, მე ვთქვი არ გავიპარსებ სანამ პორტუგალიას არ მოუგებთ. აა და ეგრევე მერე ბზზ აი. ჩავედით იმაში დუსელდორფში. კაფეში ვართ, ერთი ქართული კაფე იყო, სასტუმრო 69 იყო ეგეთი. რატო 69 დო? ეგრე იწერა სასტუმროზე. 69. ნიქაუტაზე ხარ თო ვერ გავიგე 69. ესე რა გითხარ ყველაფერს თვითონ. არ ჯერ არ ნომერი იყო ამ სასტუმროში 69 და ექვიოდა 69. გარყვნილები ხართ რა. შენი ბრალია. ბიჭო 69-ო და ეხლა. ნიქაუტაძეო არ ვითომ. მერე? 13-ში იყო კაფე. ხო. სულ ყველა იქ მოდიოდი, დავჯექით აქეთ-იქით და შემოდის ფერდინანდი. რიო? ხო, ეხლა განახებ ჟანეირო. ჩვენი ოცნებების. რა უნდა გვანახო? საოცო ეს ფოტო გამოვართვი მერე ხალხს ვანახოთ. სურათი. გლიჯერ რიოს და მაგრამ ისეთებთან გაქვს გადაღებული და ნანახი და ისეთებს იცნობ ახლა ეგ ის მონტია ხო ეს ფილმში რო ეგ ვინ ჩემი ფეხებია შვარცენეგერს ხო რა. კანი ყველაზე მაგარი ტიპი ვინც გინახია ფეხბურთელი, ყველაზე მაგარი ვინ არის? კი ბევრი გყავს ეხლა. დიმას გარდა, დიმას პლატინისთან ჩუსტებით შეხვედი მართლა ნომერში თუ ტყუილია ეგ. მიშელ პლატინისთან ჩუსტებით გაიჩნდი ხალატში. სასტუმროში. რა მოხდა? არა, არა. არა, გეკითხები რა. კალასკომა გამაცნო 96 წელი იყო კუბ გრანატკინი. ბაჭ ეგრე მაგრა მეგობარი. ნო, გრანატკინის თასს მე მახსოვს, იმას არ მერე იყო ესენგეს თასი. ახ, ჟორიკ, ეგრე მაგრა მეგობრობდი რომ ჩუსტებით შეაჭერი თო კაბინეტში. რა მოხდა? არა, არა. შენ რა ჩუსტები გეცვა, თავი ხო არ მომწერი ეხა. აი რო ყვება, ეგ ის ჩუსტები ხო არ არის? შეხედე რიო ფერდინანდი ყავს გაგდებული ჩემი. ეს სურათი ჩაგვიგდე თუ უნდა ვაჩვენოთ კი, კი, ამოვანათებთ. ჩემთან ჩააგდე. არა, ეხა აქედან არა, ჩაგვიგდე WhatsApp-ში რაღაცაში რომ მერე რომ მორჩა ეხა ამის ყველა სურათი რო ჩააგდო, შენ ჩემმა სამი გადაცემა არ ეყოფა, გიჟია ესა. ყველაზე პელესთან ვისთან გაქვს აი ესე. ხო, ვი ყველაზე მაგარ ტიპთან ვისთან გაქვს სურათი გადაღებული. შენთვის ყველაზე. ისე ეგრე ნუ ატრიალებ, დაგეჩიმება. ჩემი საყვარელი სლავა მეტრეველი. მე მაგას ეხა ვერ მოვესწარი. მაგი სოჩელი იყო. მეც გაგრელი ვარ, შავი ზღვის პირ ადამიანები ვიყავით და აი მიყვარდა ეს კაცი, იცი როგორ აი ჩემი გიორგა სიჩინავა და სლავა მეტრეველი და ჩემმა საცოდავე. ორი წასულები არიან, ერთი დამრჩა გიორგა სიჩინავა. ჩემ გაგრაში ხშირად ვრეკავ, ველაპარაკები, ვენაცვალო. გენატრება იქაურობა ჟორი. ვენატრება გაგრაც და ჟორაც. სოჩაში რო ჩადივარ ხანდახან. იქ არის სლავა მეტრეველის სტადიონი. და ყვავილებს ვყიდულობ და მიმაქვს თავისი ის არის ბუსტი და გიორგა სიჩინავა მეუბნება, вот эти были футболисты, სლავა მეტრეველი ია. ნუ ეხა ნოსტა, ია, აბა რა. აი უცხოელი? უცხოელი ვინა? აი უცხოელი. უცხოელი, ბოდიში, მიშელ პლატინი. კიდევ ეს რონალდინოები ეგენ ხო გინახია თო? კი ჭარო. მესი. არა, პრაიმში რო იყო მესιστანაც გაქვს სურათი? ჰა? მარა. მოდი რა ერთი სურათი გადამიღე ჩემი თო. მარაო. კაი, არ გინდა, მერე გვანახე, იმიტომ მერე ჩაგვიყარე. მერე ჩაგვიყარე და ვაჩვენებ. ეხლა დროს წაიღებს ეგ რა. შენ ფილმებზეც გვითხარი რა. მოდი ვკითხე. ბიჭო, მესი არის ერთი წლის. ჩემი ჟორიკა ნახე, პიჯაკ გავს თუ კი როგორ გიხდება. 2009 წელია მონაკოში ვართ. სუპერთასის ფინალია შახტიორ დონეცკი. აი ზუსტად ეგ კითხვა იყო დავით სავაჯუსი, ყველაზე დიდი ფეხბურთელი ვინ გინახიათო? შეიძლება ეს ითქვას უცხოელებში? მესი, ყველაზე დიდი ფეხბურთელი. დიდი ფეხბურთელი, მესიზე დიდი ფეხბურთელი ვინ იყო? პელე და მარადონა. ხო და ესე იგი მესი, ხო? პელე, ანუ შენი სამეული ეგ არის, პელე, მარადონა, მესი. მეტი არავინ, რატომ იცი? ბრაზილიის ფეხბურთი, აი ბურთი როგორც შარიკი ტრიალებს, ეგეთ ბურთისავითარ, ტენისის ბურთისავით არის. ისა რა ქვია? ეს ბილიარდის. ამბარცუმ, არა. მე ვიცი რომ შენ აი ტენისმა მიქნა ეს, აი. იმიტომ მაგა კიდევ კარგი ტენისმა და 69-მ. ბიჭო. მწვანე ორთქლი გადის აქედან. კაი, მოდი კითხვებს დაგისვამ ბიჭები, ის წერენ, შენ ხალხს ძალიან უყვარხარ ძმაო და ყველა შენი როლები, ყველაფერი ახსოვთ. ყველაზე მაგრა რომელ ფეხბურთელთან ერთობოდიო? აი 1000 ჩათლახი არის მადამ. დარიოს რნა. დარიოს რნა? ჩვენ ერთზე გითხარი კაცო. დარიოს რნა საიდან მოიწვა, საიდან? შახტიორ დონეცკიდან, მაგე კაი ფეხბურთელიც იყო, კაი კაციც არის, გული და სული. ეხლა ერთობოდი, აი ერთობოდი რას გულისხმობ? ქალებში. ეგ არის პირველი ხო ეხლა რა თქმა უნდა. გემზე, მუზეუმებში, ბიბლიოთეკებში. იახტით კაი ზღვაზე სეირნო, თევზის ჭამა და ყველა. ვა, და ქართველებში ეხლა ვიცი რომ ხიზანასთან და ბიჭებთან ერთად ბევრგან ჟორიკ, აი უყურე? ხიზანა ბანო. უყურე? რა არის? მეცნიერია, დიმა კომენტატორობასთან ერთად მეცნიერია და მოაკლო ენერგია კომენტატორობას მერე შეხლა აფეთქდება ცოტა ხანი დააკვირდი ეხლა ამ ჭიქას. და წარბებზე შეხედე ორთქლი რას უზავს. ამბარცუმ შეხედე. ეხლა ეს შეეღებება წარბები. დაიწყო. ცოტა ხანი დააკვირდი ამ ჭიქას. აი ხა არა გვაფეთქო რა ზახარიჩ კარგი რა. როგორ არ გინდა? ჭუქრის გარეშე ხო არ გაგიშვებდი ძმაო. მაინდა გაცდელდე. ჩემი სურათი. რა, მარტო სურათი არა ძმა, მოიცა გაკეთდეს ბოლომდე კარგად. ნომერი 1 ჟორიკა. ბანკეტის სურათი ამოანათე თუ რა ახალგაზრდა. ეს ეხლა ვერ ვერა, ხო? ეს იმასთან. მძიმე კაციტო, ხო, კობზირასთან. კობზირასთან. კი. ვუყურე მე შეიძლება აი, აქ აწერია ნომერი 1 და წრეზე წავიდა და ჟორიკაც გაიჩნდა. დიმა არის ძალიან მაგარი მეცნიერი. უბრალოდ თეთრი ხალათი არ აცვია. რა ახალგაზრდა ვიყავი ამ დროს? როცა ვიყავ ახალგაზრდა და გული, არ იქნა და არ ვეღირსა მეუბე დურ სიყვარული. შენ ხო გეღირსა კაცო. იქ როგორ მოკლედ ეს ჭიქა აგერ გექნება სამახსოვრო ჩვენი გადაცემის ამბავში. და რა მაგარი სიმბოლური იყო ქომაგების სოსისი და უკან ნომერ პირველი ქომაგი მართლა რა იმის ფონზე. კაი გამოსულა მართლა რო. ეგეთ რაღაცებს არ მჯერა ვარ. მეც და მეც გამიკეთე. ნომერი პირველი. მე არა ხარ თუ რა ძმაო? მეც გამიკეთე. მეც გამიკეთე. შენ გაგიკეთებ. შენ სურვილი გაქვს წაგებული და დღეს გაგიკეთება იქ სურვილი. გარყვნილია ეს. ოთო ესტებანი. ჩვენი აქტიური გამომწერი. დავით კდიაშვილს რა ერქვაო? აუ, ეს ხო ხმა ეხლა ყველა. არა, რა ერქვა დავით კდიაშვილს? ვაჟადო? ჩამელა? ნაღდია. გაჯაქვიო და დიახ, მანოჩი ვარ, ესპანელი მენეჯერია ჩამოსული შოთის გულისთვის, რო წაიყვანო ლევანტაში. ხო, ლევანტეში. ლევანტეში, ხო. ლევანტეში რომ მიდიოდა რა უკვე მე თან გადვიღებ. გავიდა აქეთ იქიდან რეზი, ორი სურათია პირველი, ვაჟა-ფშაველა და დავით კლდიაშვილი და ესა აი ლაპარაკი წავიდა, რეზი უფრო კარგად იცის და აი ამაზეც არის ეს ხოხმა. ხო. იქ არის გადაღებული ეს მომენტი და მე ვთქვი დავით კუდიაშვილს ვაჟა-ფშაველა ქვიო და რა მოღივიდა. მიდი. როგორ გაიჩნდე იმაში? ხარება და გოგიაში როგორ გაიჩნდე? ამბარცუმ. აი ზუსტად ხარება და გოგიას შემდეგ პოპულარობით თუ სარგებლობდი და თან როგორც მოხვდი მან ეგეც მოგვიყევი, საინტერესო იქნება და ხარება და გოგიას მე ბაზაზე ვარ, დინამოს ბაზა, კახი ასათიანია ნაჩალნიკ კომანდა, მოვიდა გიორგი შენგელაია და ეუბნება. ამბარცუმა უნდა წაიყვანოთ, გადავიღოთ ფილმში. რა ფილმია? ხარება და გოგია. საცოდავე ლევანა თედეიშვილი, ავთო მაისურაძე, ოთარა მეღვინთე ხუცესი, მსახიობები აქეთ იქით და ნიკუშა შენგელაია მოვიდა და შვილი. წამოდი, ნუ გაატრაკებ ერთს. მე ვთქვი, წამოვალ, რა ვქნა. მსახიობი არა ხარ პროფესიით. არა, ვაფშე არაფერი არ ერთი პატარა მომენტი მქონდა გადაღებული სხვის შვილები. ხო, მაგარია. წამოდი ინდური ფილმი გადაიღეს, ეს არაფერი და მთელი ნახევარ საათი მასწავლებ. დილით გამოვედი და გავაკეთებ პენალს რო ფეხებს მურტყავდა გუცაევი და ვარდებოდა და კალათით ცეკვა ეს უნდა გამეკეთო დავარდი და ვსო მეტი არაფერი არ მინდა. და გადამიღეს ეს კინო. კიდე მომენტები მომცეს და ბოლოს ევნები გოგია დედას. ქართულ ფილმია ეგეთი. თქვენ ყველა მიცის ეს კარგად. კიდე ის ქონდა ბევრი დუბლებით მოგიწია თუ პირდაპირ გლიჯე ყველაფერი? მარტო ერთი დუბლი გავაკეთე, აი ეს. რო დავარდი კალათით. ხო. აა ის ყურძენი რო გადმოგეყარა. რო ცეკვავ. და მაგის მერე პოპულარული თუ გახდიო? დიახ. ცნობდნენ კაცი? მერე? დიახ. მერე სარგებლობდი. ხუთი შვილმა საცოდავე დაპატიჟა. კლიპია ეგეთი. გიოს კლიპში? დიახ. ეხლა ინტერნეტი. არა, მერე ვნახავ, კაცო, ეხლა მოგიყევი პროსტა ეხლა. ინტერნეტში ვართ კლიპში, კაი კლიპია, მერე დაპატიჟა ირაკლი ფიცხელავა ტაშიტუშ. ეგეთი კლიპია და იქ ვთამაშობ. ზვეზდა ხარ რა ჩემი რა. ხო და დაპატიჟეთ, თქვენ როგორც პატიჟობთ ჟურნალისტებმა დაპატიჟეთ, იმედის არ ხმა, სახლში მოვიდა კი, კი, ნანახი მაქვს ეგ სიუჟეტი. სურათები, კი, შენი მაისური ამბაცი. დილით. რა გაქვს? მე ვთქვი იმედი მაქვს. რო ცოცხალი ვარ და მეგობრები გვერდზე მყავს. და ეგ არის ყველაზე პელიზმი. ეხლა ქართველი ფეხბურთელებიდან მითხარი, ყველაზე ყურუმსაღი ვინ არის? რა? ყურუმსაღი. ყველაზე მაგრა ვისთან აი დაახლოებით აი მე მაგალითად ვიცი, აი თქვა დემე შეიძლება იყოს. დემე? ძალიან უკონკურენტოა, ხო? უკვე 100% ყველა მიცის რომ ყურუმსაღია დემიტრაძე. ყველა მიცის კარგად. გიჩალიჩებ ესე მაგარი იყო თო. ხო. დემე, ხო მაგარი დემე მაგარი იყო. მიდი, მიერთი. აუ დემე ჩვენთან იყო ორჯერ და სისხლი გამიშრო და წარმომიდგენი ეხლა კამერების იქით ამბარცუმ რეებს გაგიკეთებდა, მაგრა გაწავიდა. ვაი, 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 ჯობია. რას გიჩალიჩებდა მოგვას გაფიცო. აი ე არ მოიყოლება შეჩემა. უკან წავალ. ორჯონიკიძეში თამაშობს დემე. დათო ყიფიანი არის საცოდავე ტრენერი შინიგ იაროსლავში, დემე შევიდა და დათო ეუბნება ჯარიმ არ დაარტყოს და ქურთმა ვერ ეშვება. დუაძინ იგებს იაროსლავი, გაიგე? სახლში. არის ჩამოსული პაშა ბურე, მთელი სასტავი სოსო პავლიაშვილი. ბურე ვიყო, კი, ის პავლე აი მაგარი იყო ბიჭო რა. სლავა ფეტისოვი იაროსლავში დათოს დაბადების დღეა მეორე დღეს. საღამოს რა. ზივარ და ჯარიმ არ დაარტყა და არ გაიტანა, დვა-დვა გახადა. დემემ. ვახ, ყიფიანი კვირის კურო შენი კეთილი. შენი და გვერდზე ზივარ დათოსთან. გამოვიდა რა უკვე რაზდივალკაში რომ შემოვიდა თავში აქედან ბა! დემეს? ხო. ისე ჟორიკ, იმდენი გაქვს ნანახი, რომ ხო იცი ეგეთ დროს მერე თვალი გამოცდილი უხდება ხოლმე ადამიანს და ვინმე ისეთ ფეხბურთელი აი პატარაობისას დაგინახავს? მოდი ამ ეს გადმოგიღე, მაგარია ესენი. აი დაგინახავს რომ რა? რატო? დიდი მადლობა, ეს სოკო. აი ხა იმ თემს რო გესვიდი რამე, მიდი. კაცს რაღაცას ველაპარაკებოდი და ეგრევე სალათს. ნაცარე ჭამ, შეშემა ილაპარაკე შენ. შემოიხედეში ხარ. შენ რა გელოდება არ იცი დღეს. ხო და ვინმე ტალანტი აი აღმოგიჩენია თავიდან პატარა რო იყო და გითქვამს რომ ეს მაგარ ფუტბოლს ითამაშებს და გავიდა წლები და მართლა მაგარი უთამაშია. უკაცრავად მე პირადად ნანახი მაქვს გრიშა ცავა პატარა რო იყო. აუ გრიშა. და ეგრევე ეტყობოდა და თქვი რომ ეგრევე ეტყობოდა და იყო კიდე ერთი ეცა კოჩკიანი ჯერანა გაგრელი. ხო, ვიცი ეგ მე. ნოდარ ახალკაცმა რო ნახა მაგ დინამო გაგრაში თამაშობდა. ეგრევე წამოიყვანა დინამოში. აი გრიშა ცავა საცოდავე ბოდიშ ცოცხალია კიდე გაუმარჯოს და ერთმა აშიბკა გააკეთა თბილისმა. აი თბილისმა რატომ იცი? ყავდა ესეთ უბანში ცხოვრობდა. ნო, მაგრამ თვითონ არა, თო ეხლა თვითონ მაგან დასავეს მანეში გოლი გაუტანა, აი რაღაც რა დამავიწყებ. ყველაფერი იყო ურევნი, ფეხბურთელი იყო, მაგისთანა ფეხბურთელი შეიძლებოდა ე გრიშა ძალიან მაგარია. და აქეც აი ეს ქინქლაძეზე რო ყვებია ხოლმე პატარა ქინქლაძე და რეტებამდე და ლაპარაკი არ უნდა, ქინქლა იყო მართლა. იქ ხო არა ხარ ნამყოფი მაგის თამაშზე ინგლისში ადრე? არა. მაშინ მაგ დროს ვიზა მიზა პრობლემა იყო. არ მინდოდა. არა, ისედაც ძნელი იყო რა. თორემ წამიდოდი, პრობლემა არ ქონდა მე. გიომ ორჯერ დამპატიჟა წამოდი თამა კიდე. დალშე. კახი კობიაშვილი. ლევან კობიაშვილი არა, კახი კობიაშვილი. ნინა? მოგვიყვეს ელისაბედ ტეილორს როგორ აჩუქა ვარდები. ვა! მე არ ელისაბედ არ მიჩუქნია. აბა არ უჩუქია ძმა. საიდან იცი საბა ეგ ამბავი? ვარდები ვაჩუქე ალა პუგაჩოვა. საბრინას. არა, სად იყურებოდი ვარდებს რო ჩუქნიდი საბრინას? საბრინა. აი თქვა დგას ეხა საბრინა და ვარდებს ადლე სად უყურებდი? თვალებში. ძუძუებში. ბოდიში დგებდა რა ვქნა. რა ბოდიში რა? სასტუმროში, კოსმოსში. რა თავიდან ყლეები გვეძახები ხა ძუძუებზე იხდი ბოდიშს ვერ გავიგე. ერთ სართულში, აი როგორც თქვენ ეხლა ორი ძი ვართ, მე და მერაბა ჟორდანია. ჩამოვიდა გურია ლაჩხუთში და მეუბნება, ნო მე კონცერტი აქვს საბრინას, უნდა ბილეთი გამიკეთო. მე ვთქვი, სად იყო საბრინა თო? თბილისში? მოსკოვში კი, კაცო, კოსმოსში. სასტუმროში. აქეთ გვერდზე ნომერში მე მერაბა ცხოვრობ. დაბალი იყო ხო? არა, ცოტა მაღალი იყო მე კაბლუკები ეცვა. აჰა. კაბლუკები რო ჩავიცვა, მეც მაღალი ვიქნებ. და იმის დედა მოთხრა. ნუ ზოგადად ძუძუებით შეეჯიბრება და მე კაბლუკებით. აი ესე მოდის ხოლმე ბიჭო და ხელებს მკიდებს ძუძუები. ნახე შეხედე ჩემი. ოთხი ნომერი თუ მეც არა მაქვს აი. შენ არა, შენ სპორტსმენი ყოფილხარ ძმაო. არ სვავო, დილითო, დღეში ერთხელ ჭამო. ღვინოს არ სვავო, არახს არ სვავო, იმას არ სვავო. უკაცრავად, კაი ძმაკაცებთან რო ხარ, დაბადების. არა, სტაბილურად გეუბნები თორე ესე უნდა დაალიო ეხა. დავამთავრებიდო საბრინას ისტორია. ერთი ჭიკა კაი ღვინო ხო? გინდა ერთი ჭიკა კაი. საბრინას ისტორია დაამთავრე და მერე ნახე. ეს საბრინაზე აუჩუჩუნდა ეხა იმას. რა შუაშია მაგარი. მე და მერაბა, მე მეუბნება ჟორიკ რა ვქნათ, ვარდები და ან გვაჯიკები. რომ იცოდე ჩემი გულის დარდები. ბელარუსკი რინოკი არის ეგეთი მოსკოვში ვარდები იყიდება ღამე. ხო. მივედი ვიყიდე 11 ცალი ვარდი აი ამ ხელა და მივიტანე ვაჩუქე. საბრინას? ხო. ხო, აბა გიჩუქებია. თუ გვერდზე დადეო გითხრა. გვერდზე ხალათით იყო და მერაბა მეუბნება რა. აა, დაჟე ხალათით იყო თო. ხო. ესე ქონდა ხალათი? აუ რა იყო. ისე კაი, არა ეხა მე ცოცხალი მე ნანახი არ ამყავს და. აუ რა გული დაწყდა ცოცხალი. ისე როგორი კაი, რა ვიზუალურად როდის თამაშობდი შენ? მე ეს 10 ნომერი ტყუილა კი არ მიკეთია, ტყუილა კი არა, მე ყიფიანი მგონია მსოფლიოში ყველაზე მაგარი ფეხბურთელი რა, რო იცოდე ვაფშე. მსოფლიოში რომ მეუბნევიან პირველ ნომრად მე დათოს ვასახელებ, მარჯვენა ხელს ვერ გართმევ ტკივა. სწორი ხარ. იმი იცი რატო ტკივა? ქომაგობისგან ტკივა. ზიდანის დონის იყო მეთქი, ვიძახი არ ჯერათ ბიჭო ახალგაზრდებს ზიდანიც მინახია მოედანზე მსოფლიო ჩემპიონატზე. ეხლა კიდე რა ვნახოთ მეორე. კი კაცო, აქ ბლომად აღარ არის, მაგრამ ჩვენს გვაქვს კითხვები ძმაო, ეგრე არ არის რა. და მერე უნდა მომეხმარო რაღაცაში. ხო ხარ, ჩემი ძმა? დათო, არა, ლადო ვახტანგიშვილი. რას თვლის თავისი მთილისმობის ყველაზე დიდ დამსახურებად? ანუ 73 წელი, 76 წელია. 3 წლისა ვარ მე. ფინალია 3 სექტემბერია. მოსკოვში, არარატ ერევანი, დინამო თბილისი. და ბილეთი არ იშოვება სამაილოზე, რომ გაფრინდეთ. და ნოდარ მოდებაძე იყო აეროპორტის უფროსი. სამაილოში დამაჯინა ლოჩიკებთან. ბილეთი არ იშოვება. ხო არ დაითრიე რული? ხო, აი ესეთ მეჭირე. ეგ ხო არ შეიძლებოდა როგორც ნოდარ გაჩერდი თო. ავტოპილოტი. არა, რა გაჩერდი? რა შეიძლებოდა შეჩემა მაგ დროს? ხო და ბილეთ რო დგებით, მე ვთქვი ნოდარ 100% თასს ვიღებ. რა თასი? გენიცლაები. მე ვთქვი ავიღებ თასი. დამინიცლავა. ვის ბალიშ გვაქვს? მე ვთქვი დინამოს. ნუ რა შეიძლება ეხა? ხო და სომეხი ხარ? მე ვთქვი მე რო სომეხი ვარ, თბილისში ვარ გაზრდილი და ქართველი ძმაკაცები ყავს და ქართულ წყალს სვამ და ისე გაგიტყდა სომხებს რომ მოუგეთ სემინულ თუ რაღაც. არა. რა გეხუმრები რა. არასოდეს, რატო უნდა გამიტყდეს ბოდიშით ქართული. მაგრამ ისე ნიჩია ჩიტირი რო ყოფილიყო გაგისწორდებოდა მაინც. არა. გულის სიღრმე. გააწურინებდი არა ხო? გავიდა აქეთ და მოვიგეთ 3-0 და მეუბნება ჟორიკ. ბებიას სუპერმარკეტი გასტრონომი იყო უბანში რა დიდი გაგრაში. ყოველ თვეში სამი თვე რაც უნდა წაიღოს. მოუგე. არა ძმაო. დიმანისიებზე რა წამოიღე გაფიცე აი რა მოქონდა ხოლმე. ბებიაჩემ რა ვიცი, ჩადიოდი ისო გაგრაში იყო საწმელები პატ. ანუ სამი თვე ვაფშე ხალავაზე იყავით. ხალავა მქონდა. ხალავა. ე გავარა, მაგარი გავარა. კაი ნისლავია რა. თოჩინო ხარ რა, ბრინჯი და ის უფასოდ რომ იცეს მთელი წელი. დიმა მოდიოდა ხოლმე ნისიებზე. არა. შენ გაგრაში ნამყოფი ხარ ვაფშე? ვაფშე არა ვარ ნამყოფი. ჩახვალ, მალე ჩახვალ. აი რო ჩახვალ, ეტყი რა კაი რაი. ჟორიკ, მაგარია. რაი. ეხა შენ რა უნდა კითხო? შენ ეხა მოესწარი იმ დროს ფსიქიატრიული რო იყო რა. და დიმა რო გამორბოდა ტიტველი. არა, ავლიპა ზურაბაშვილი რა, ხო მოესწარი მაგ დროს რო უფრო სიწყნარე იყო ქალაქში, იმიტომ რომ ჩაკეტილებ ეხა ეს გამოუშვეს, გაიგე? მე მეუბნება გამოიქეციო. აი შენ როგორ გონია ეხა? აი სწორია. რა არის იცი გეტყვი ნოდარ. სად მედიხარ? ტუალეტში შეჩემა. ჩაიფცა პივა დალია ბევრი. ჩაედრიშა. ლესე და მეგობრებო, როგორც იქნა, დიმა ორი წამი გავიდა და სწრაფად არა, დიმა გავიდა, მაგრამ შემოვა ეხა. ეხლა ვიტყვი სწრაფად რა, ჩვენი მეგობარი, ჩვენი ქომაგი, ჩვენი მაგარი ბამონოსი რა არის ეგ? ეგ რა გავაცე? ეს არის ამერიკიდან გამოგიგზავნეს გინჯის კოსტუმი, ბრა. შანსი არ არის. ეს სურვილია, ძმაო, უნდა შეასრულო. სად აითრია? გიორგა კიკნაძემ გამოგიგზავნა პირდაპირ ამერიკიდან. მართლა, გიორგი მოგკლავ. ეხლა ჩემო ჟორიკ უნდა მომეხარო, მე ხელი მტკიო ვერ ჩავასმე. მოდი. ბიჭო, რო არ დაგეზარა ან შენ ან იმას, ეს რა? არა, როგორ ჩამოვაცვი ეხა ესე და ხელები უნდა შეუკრა, ხო იცი? ხო. რო არ ხანდაო, მეთქი რაღაცა მაგარი მაიკაა, რაღაცა პერანგია. და გადაცემის ბოლომდე იჯდები ესე, ძმა. არა, ხო არ ღადილაო. მიდი, ჩააცვი და ხელები შეუკარი. მოდი. აუ, ამასაც რა გაუხარდა. ეს ესე უნდა თუ წინიდან უნდა თუ უკნიდან? ესე მერე? ეხა შეუკარი ესე გადაუჭირე და ხელები უნდა გადაუკრა. ხო და უკრავს რა, როგორც შეკრავს, შეკრავს. ჟორიკ, პირიქით უნდა ჩააცვლო. ჟორიკ, ეხლა ეს რაღაცა მეჯვარეთ ვიჩითები თითქოს. არა. არა, ჟორიკ, მაინც ერთ წამი უნდა მოატრიალო და უკან უნდა შეუკრა. ხო, ეს უკან უნდა. მოიხა, გაიხადე. მოიცა, უკან, ეს არა. მე შენ თვითონ იცი ყველაზე უკეთ, მიდი, ადრე ხო გეცვა იქ. გაუყარე. შენ გეცვა. ექიმია! უკნიდან, არა, მიდი შეუკარე. დიმა არის ექიმი, მერე გეტყვი რის. მიდი. ეგ იცის ყველა მე გვიდეო. აი ესე? მერე? ქამრებით შეუკარი ეს. აი ესენი, ეგენი, აი ესე გაუყარე მის. ოღონდ ეს ჯერ ყველაფერი არ არის თო. აღარ არის, ეგ რა არის? ეგ რა არის მოგესალმებით? ამას უკეთებენ? ოსიმენი. ოსიმენი არა, ჰოკინსი შეჩემა. აბა მიდი. დიმა მოიცა რა. ხელებია მთავარი მაგ. კაი, გავეშლი, ეგ აღარ უნდა მომეცი. ლუკა, ლუკა. მე. ხო არ ღადილაო. გამოწიე კარგად, ბიჭო. როგორ არ დაგეზარა? ხელია. ამ ხელა კაცს რო არ დაგეზარა შენ და ხორხე მე მეწყინა ეს გიორგი. რა სისქია თუ არ ვერ შევუკარე. რა ჯერ 15 კილო დავიკერე, შენ თვითონ აღიანე. შო ესე იყავი რა შეკრული. დაჯექი. დაჯექი. აუ დაჯექი, ესეც როგორი გახარებულია. და განაგზე საუბარი. ჟორიკ, მე ძალიან მეწყინა შენ. მოკლედ სურვილებში გამაწილებულები. მოიცა ერთ წამი რაღაცას ვეტყვი მაყურებელს რა. ერთხელ ხო შეიძლება გამომწერებს ჩუმად მივმართოთ. ცოტა ხანი. გამომწერებზე, როგორც კი მიდგება საქმე სპონსორებზე, მაშინ მოუნდება ხოლმე და ასე რომ მეგობრებო, აი ესე დღეში ვარ და გამოიწერეთ ჩვენი ლაილაის YouTube არხი და დავალაიქოთ ეს ვიდეო და ყველა ვიდეო და ასევე ჩვენი მაგარი ქომაგი, მე პრინციპში ქომაგობამ დამართა ეს. ფეხბურთის ქომაგობამ, კაი ეს ხუმრობი. ჩვენი მეგობრები ქომაგი, ნახე ჟორიკას რა მაგრა გაუსწორდა. ქომაგის სოსისი და ასე არა, ძალიან გემრიელია. მაგარი და მეც ბოლომდე ვლეს. ჯიგრები ხართ. ეხა საქმეს იყავი შენ ხუთ წუთი კიდე იყავი რა. ხუთ გავიგუდე ვეღარ ვსუნთქავ. რა ვაფშე საერთო პრობლემა ხალხი მაგით ცხოვრობს მთელი ცხოვრება. ამას მირჩევ, ამით ცხოვრობს ხალხი მთელი ცხოვრება. ამას მირჩევნია შენი წარბები ყავას ჩამიყარო. ამაზე დიდი სასჯელი მე წარბები ყავას ჩამიყარო. არ უნდა იკეთოს ეხა ეს რა ჩაკეტილი უნდა იყოს ბიჭო. დიმას ხო აქვს სექსუალური წარბები ჟორიკ? ჟორიკ. სექს ბომბა. ეხა შენი მართლა სექს ბომბაო ბიჭო. სექს ბომბა ხარო. ბიჭო ჟორიკ მისმინე ერთ წამი. რატო დაიხჩო? ჩამოიწვიოს თვითონ გავიშვი, კაი, შეკრული არ მინდა იყოს. ჩამოუწვი ეს არ დაიხჩო. იყოს შევეჩვიე. არა, სიფაძე ჩამოუწვიე, სიფაძე. სიფაძე, ზევით. აი ესე. ოსიმე, ეგ დიმას დაიდე ეგ მაგიდაზე გას. ბიჭო, როგორ არ დაგეზარათ აი ამის გამოგზავნა ამერიკიდან. ჟორიკ, მომისმინე ეხა. ეხა გადავიდეთ მართლა შენი ჯერა ხო იცი მე ყველაფერი შენ კარგად არტყავ ხოლმე. ეხა ჩვენ დღეს ვწერთ თამაშს, ხვალ არის თურქებთან თამაში. აი რას ელოდები გაფიცებ ყველაფერს. თან ეხა ჩაკვი არ არის, კიტი არ არის, მამა დაუთამაშებელია, რაღაცა პრობლემებში ვართ. ფეხბურთზე როგორც აი რამდენი წელია ფეხბურთში ვარ 14 წლიდან მოდივარ 60 ლამის რა. 72-ის აი რო იწოდე ვაფშე არ ეტყობა. არა, არ ეტყობა. 67 წელს იყო დინამო თბილისი, გიორგა სიჩაევს, სიომა ბარკაევამ და სლავამ ჩამომიყვანა თბილისში. აი ხვალინდელ თამაშს რას ფიქრობ იცი? ბალიშიკების იმედი მაქვს. აჰა. აი შენ მეუბრუნებელ დროს 75% ხელში გაქვ. აი რას გულისხმობ? 75% რატომ გეუბნებით? ქართველები მეტი იქნებიან და რა თქმა უნდა, მაგ მუხტის იმედი გაქვს. მთელი საქართველო მაგ თამაშს ელოდება. და ხვალ მოვიგებთ აი თქვი, მიდი. აა რატომ იცი ორი დიდი ჟურნალისტთან ავარ და მარტო ვარ. არა, მარტო როგორ ახარ თო? მარტო არ ნოდარა, მე და შენ ერთად ვარ. ხო და მაინც ორით ერთი გამოდის შენ და ჟორიკა და მე. ისინი დიდი ჟურნალისტი მომიგეთ, მე ეგრე მოვიგებთ ხვალ. შენ გენაცვალე. აბა დასაწყისში ჭუჭუაო. ხვალ ხუთშაბათს კალათბურთსაც მოვიგებთ. და ფეხბურთსაც მოვიგებ. და დღეს მე ჟორიკას მოვუგებ. ვერ გეტყვით ბოდიში. რატომ ვიცი მე კალათბურთ ბალეში კი არ ყოფილვარ. ე ბიჭო, კი რომ მოვიგებ თქო შენ კიდე რა გენაღლება. მოვიგებ, აბა რა ჯიგარი ხართო. კაცს ევაცება გულწრფელობა შენგან განსხვავებით არ იტყუება და ამბობს. მართალია ეხა არ არის დიდად არ იმაშობა რა ეხა გადამწყვეტი თამაში გვაქვს ორივე ესეთი პერიოდი მოვიდა რა. სხვა ამბავები უცხად. ეხა სხვას მოვიღებთ. დუაჯინ. გენაცვალე. არა 2-1 ბულგარეთთან მაგის მერე უკვე სხვანაირად წავა რა, დარწმუნებული ვარ და. 2-1 რომ მოვიგებ ბულგარეთთან და აი აქ მოვალ. და პატიჟებ როგორც თქვენთან პატიჟებ. შენ გენაცვალე და უეჭველი და დიმას ჩავაცვათ თეთრი ხალათი და აი მე ექვსი ქულით რო დავიწყოთ ეგა. დიმას საცურავ კოსტიუმი ჩავაცვათ აი. ტანგა ხო არ გინდა ჩავიცვა? პლავკი ეს არა ტანგა. ტანგა. ხელებით რა ჟესტიკულაციები. და ის რა ქვია შენ ის ეს ამ თურქეთის ნაკრებში ყველაზე სახიფათო და პელე ხო არ დაა გიულერი? არა ჰასან შაში. მეშინია. ჰასან შაში ძალიან მაგარი იყო. მე გეშინია არ და სი ძალიან მაგარი. ჩვენ ყველაზე მაგარი ქართველი მცველი ვინ იყო ვაფშე ისტორიაში? თუ იტყვი. ვისაც იტყვის ვიცი. აი ესა თქვა, სწორედ თვითონ შენ გეკითხება. ვინა? ნოდარ ახალკაცი. აჰა, ვიცოდი. რატომ იცი ნოდარ ახალკაცი? მე ეგრე მითხრა თვითონ. შენ სხვა რამეს ამბობ. გეტყვით რა, ნოდარ ახალკაცი მუშაობდა ლოკომოტივ თბილისში. კი ბატონო, ვიცით ეგ ისტორია, კი ესენი ვარ. ნაჩალნიკ კომანდი იყო. იყო ნოდარ კვარიანი და ბორა ჭელიძე. ბორა იყო მეორე ტრენერი, ნოდარ კვარიანი იყო პირველი ტრენერი. ნოდარ ახალკაცი იყო ნაჩალნიკ კომანდი. და კახი ასათიანმა იფიქრა 75 წელია 14. წამოიყვანა დინამოში ნაჩალნიკ კომანდად. პირველი წელი არაფერი, მე უკვე დანიშნა 75-ში დანიშნა სტარში ტრენერი. ხო? მაგ დროს საქართველოს ფეხბურთი არ იყო ნაკრები. კი, ყიფიანი მაგან ამოწია? მოგიყვები. ხო, მიდი. გავყვეთ დრამატურგიულად. დინამო თბილისში დათო ყიფიანი წამოიყვანა ლოკომოტივიდან ბატონი ნოდარ ახალკაცი. ნოდარამ გავიდა აქეთ იქით და დათო ეუბნება. ცოტა ბალერინასა ნუ დადიხარ რა. ნუ ელეგანტური იყო ხო ეხა. წადი პიანინოზე დაუკარე და დათო ეუბნება პიანინოზე დაკრვა არ ვიცი, ბურთის დაკრვა ვიცი. აიღო ეს დაკეტლავა ეს ბურთი აქეთ გააკეთა აქეთ იქით და ხარ დინამოში. მოიყვანეს დინამოში და გავიდა თამაშებზე დააყენე და გახდა აქეთ იქით და იქიდან ბესკოვი, კაჩალინი, იაკუშინი უყურებს და кто это такой звезда футбола? ნუ ეხა კოჭებს შეეტყობოდა. три ფუტბოლისტი თან ასაკ დიდი იყო ხო უკვე წლოვანებით ეხა 20 წლის და რამე არ იყო. 24 25 წლის ხო. გავიდა აქეთ იქით და უყურებს და как играл Ვორონინ, გიორგი სიჩინავა, Слава это полузащитники. Вот такие игроки, он это точно такое. Его не надо впереди. აი ღმერთი რომ მოქცევს ნიჭს რა, ეგ იყო რა. Пускай пас даёт, пускай пас даёт дальний. Он любит пас, красиво остановить мяч и показать футбол. Вот это футбол. აი კიდე ერთი კითხვა არაფერ შუაში არ არის, გასაგებია, მაგრამ რომელი საჭმელი გიყვარსო? საჭმელი? ნუ. რა გითხრათ? სიჩინავას ვკითხეთ ენერჯი თუ გებჟალიაო და ნიჩიაო თქო. დიმას გოგრის სუპი. ბიფსტროგანი. აუ ბიფსტროგანი სადგან? არის ბიფსტროგანი აქ. ისე პატარა ბათუმში იყო ეგეთი კაფე ინტურისტის პირველ სართულზე. ბისტრო კარტოფილი შეტლილი. ო ბიფსტროგანი მაგარია რას ლაპარაკობ. ბავშვობაში მახსოვს დედ ჩემი მიკეთებდა ეხა გამახსენდათო. ეხლა მე და ამბარცუმამ უნდა ვითამაშოთ. ეს არის სიტყვების თამაში, მოიცა ეხლა მარკერს მოგვაწვდიან. აღარ არის და როგორ მოგვაწვდიან? არა, დაცალე ესე ჩემი. გავცვალეთ რა, იმიტომ რომ მე რომ მეკითხები, მე 10 ნომერი როდის იყავიო? იმას გაიხედე, იმას რატო არ ეკითხები? 7 როდის იყავიო? ეს რაულმა მაჩუქა. რაულის ნაცვლად. რაულმა არა გატყუებს, ეს არის ბიჭო ჩათლა გიტყუებათო ეს აფერი. რაული! აი ჩვენ რა გვაქვს, ნახე? მერაბ დვალიშვილის ტრუსიკი. მოკლა მთელი ამერიკა გალახა. მერაბა დავთი. არა, ვიცი ეხლა შენ მე არ გეჯიბრები ძმაო, თავი დამანები. ეხლა არა, რატომ მე ჟორიკ 15 ფინალზე ვარ, ნამყოფი იქიდან მაქვს წაყვანილი ძმაო. რა ფინალი? ლიგის, ხო? მე აი ეხლა წავიდა შენ. აი ხა. შენ ოთხ 15-ზე არ იყავი. თასი ერთხელ. მე ოთხჯერ. ხო, შენ ეხლა ჩემპიონი კაცი ხარ და იმიტომ. ამ მე კი არ გეჯიბრები, კაცო, პროსტა ასწორებს აი ეს ლაპარაკი. ამის წინააღმდეგ გითამაშია ფეხბურთი, ხო იყო ხოლმე რაღაცა? აა, გახსოვს მე მგონი სასახლეში არა. ბენდელას თასზე. ბენდელას თასზე. ხო. ქართლოსა საწყალი ჩვენ რომ მოვიგეთ? დიმას მოუგე? ვის მოუგეთო შენ? პირველ თასი ავიღეთ ჩვენ. არა, გავიგე, მაგრამ მეც მაქვს მოგებული ეგ. ხო და მოგიგო კაცმა ფინალში, რას ეკამათები? ოთარ აიდგა გაბელია კარში. დიახ. და ოთარ მამასახლის დაეჯახა ფეხი ჩაარწყა სახეში. ოთარ მამასახლისმა? ბიჭო, ბიჭო. არჩი ეგი. გვეხვეწები ქართლოსთან გვეხვეწებოდა შეიყვანეთო რა ბიჭო ცოტა ხანიო და შეიყვანე და ოთარას ბურთი გაუდო და მამასახლის გაშლილი ფეხით რო გაეკარა და ხო იცი რა სახე აქვს მანიაკის სახე რო აქვს. სახე და დაარტყა და ოთარა მეგრულად როგორც შეაგინა დიდ ხოდი. საწყალი ქართლოსა რა ქართლოსა რა ბიჭი. შენ რა პოზიციაზე თამაშობდი? ეს იყო ჩამშლელ შემტევ გადამფუჭ. ეს ატამი იყო, ატმის აი ახალი პოზიცია მოვიგონე, ატამი. მე კარგად თამაშობდი შეჩემა. იმაში კაჭრეთში. კაჭრეთში ხო ბიჭებს ხო გაუყარდი? აუ. ა შენ მეტოქე გუნდის მწვრთნელის ასისტენტი მაინც არა, ეგ გახსოვს აი შენ მერვე კაცი რო დაამატეს. მერვე კაცი, მერე მაზე მაზე დაემატა. მაზე დაწვა. რვანი ვიყავით, მაინც ვერ შევაგდეთ შეჩემაო და გაიარა ჩამილაპარაკა. აი ეგ მაგარი. კიდე ნახე რა, კაი რამე იქ. აი ეხლა ვითამაშოთ. აი მაინცა ჯერ ისე მოაწყოს იმან. მოწყობილია ჩვენ მეგობრებო? აბა ნოდო, კამერა ხო არის აქეთ? ჟორიკ, შენი ცხოვრების ყველაზე ტკბილი მოგონება რა არისო? ა. თქვი. რა არის და ფეხბურთი. ზოგადად. აი, დედის სპეციალ რატო იცი? აი ბურთი პატარობიდანაც მიყვარდა ამ ბურთს გადაყვევი ჩემი ცხოვრება. მიყვარს ფეხბურთი. მაგარია, ფეხბურთი არის ყველაზე მაგარი, ნუ დავიშნუ ეწყინება, მეტი არაფერი პასუხს ვერ გეტყვით ჩემი ცხოვრება. ეხლა ამბარცუმ, უნდა ვითამაშოთ მე და შენ, რა სტუმრებს ვეთამაშებით ხოლმე. არ დაეხმარო რა. ვეცდები. არ დაეხმარო, გეხვეწები. არ ჟორიკას როგორ არ დავეხმარო შეჩემა. როგორც იცით, კრისტალბეტ ეროვნული ლიგის თამაშები გვაქვს ხოლმე ლაილაიში და ერთ-ერთი ახალი თამაში გვაქვს ეს ჩამოხრჩობანა კლასიკური თამაში, რომელიც ჩვენმა გამომწერებმა მოიწონეს და გენაცვალეთ, იმიტომ რომ აი იმის ჯინაზე ეს ყოველთვის ამბობს ხოლმე სირობას იგონებ და თვითონ ხო სიბრძნეებს ყრის. მოკლედ, ჩამოხრჩობანა ამბარცუმასთან ერთად, ბამონოს ამბარცუმ დღეს შენ უნდა დაგამარცხო აი აქ. შენ ხო გახსოვს თავიდან რა თქვა, ვერ უკითხე კომენტატორობაზე ჩვენზე. ხო და მე ვეთანხმები შენთან მიმართებაში. რატო იყენებ ბოროტად იმის უფლებას, რომ მე ხო ვეთანხმები და რა ვქნა ეხლა? რა ვქნა? მე სულ ვინდობ. მე იმას ყოველთვის ვინდობ და ის არ მინდობს. ძმა ხარ. თუ გამოიცანი რა სურვილსაც იტყვი, უნდა შევასრულო შემდეგი გადაცემისთვის, სასჯელი იქნება, რაც იქნება და მე თუ მოვიგე, შენ შეგიძლია დატოვო მითხრა რა გინდა რომ დიმამ გააკეთოს შემდეგ გადაცემაში. დიმამ რატო? დიმა რა შუაში? იმ შუაშია რომ არ გადამეკიდა ეს ემისა რა. ბოდიში ჯერ მე ეხლა მე გეტყვი. არ გენიძლეები და არც გეთამაშები. არა მომისმინე, ჯერ ის რა შუაში იყო მე რომ მომიტანა და ნახე რა დღეს ჩამაგდო. მე რა შუაში ვარ? ეხლა არა მოიცა, შენ ხარ ეხლა შენით უნდა გადავიდე. აი ეს სიტყვები, აბა მეგობრებო ვიწყებთ. 2-1. ეს არის შენი ერთ-ერთი გამონათქვამი, რომელიც ერთ-ერთ გადაცემაში თქვი. ჟორიკას გამონათქვამია? ხო. მე რა უნდა დავეხმარო? შეგვიძლია ეხლა ასობგერებით მივიდეთ და გამოვიცნოთ აი ეს სიტყვა, რაც შენ გაქვს ნათქვამი. მითხარი ასობგერა რომელიც გინდა და თუ არ იქნება ერთი ხაზი ჩამოიწმება, მერე მეორე, მესამე თოკი ბაწარი და 10-ია რა სულ. ხო. დავიწყოთ. ასობგერა ერთი. დუნდა დუნდა. ჩვენ მუსიკაც გვაქვს დამაბნეველი. დუნა თასი დუნა თასი ხო? კ. არ არის. ტუ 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 ტუ. შენი ფრაზა არის, ხო და აღარ უნდა მინიშნო. ეს ფრაზა რა არის? შეჩემა ეს ფრაზა არ არის, ეს ერთი სიტყვა არის გადაბმულა და ფრაზა როგორ არის თო? შენი სიტყვაა მეთქი, ამის სიტყვებია. ერთი სიტყვა? ხო. ერთი სიტყვა? ხო, ნუ ის არა ის მეთამაშება. კაი, თქვი ასე. არა, მოდი ასოები გამოვიცნო, მესამე კაცო, აა, მიდი, აა. არ უთხრა რა. არა, არ ვიცი მე და რა უნდა უთხრა, მეც მინდა. ბიჭო, დაწერე აა, შენ კარგად. არ ვიცი, ჯერ არ ჟორიკ, უთხარი აა, უთხარი აა. მ. რა, შეჩემა, აა უთხარი მეთქი რა, მ. არის. მუ. მუ. უ. რამდენი მუ არის? უ. ეგ არა, ეგ მერე ტ არ უთხარ, მიშვილი თავი არ მომრჩა. ეხა ტ არ უთხარ, თავი არ მომრჩა. ძალიან ახლოს არის ბაწართან. ბაწართან ძალიან ახლოს ხარ, ბაწართან. თან. მაინც ერთ წამი გაცე ბიჭო, ერთ წამი ვინ არის ეს გიჟი თო? ა? უთხარი ა, მიდი. ეხა უკვე გამოვიცნობ, всё, ა? მეტი არ არის? აი მამ. გაჩერდი რა. ალმა რა არის? ისე ინტონაციით. აუ ბიჭო გაჩუმდი ერთად. მიხვდება კაცი რა. რა მიხვდება შეჩემ? მარმარა. რა? რ. აუ ჩემ. არ მამ. გადი რა. რაო ბიჭო? მამარდაშვილი. აი არ რანი მამარდა რატო? მე დაძე ერთ წამი გავაგრძელოთ მაგარია. მამარდა რატო არის? არ მამ არ მამარდაშვილი? არ მამარდაშვილი? კაია, კაი, კარგად თამაშობ. კი მამარდაშვილი. სამი ასო ბგერა დაგრჩა და გამოიცნობ. აი, აუ, შენ მამარდა თქვი და ეს ხაზით ჩამო. ნო და რა არის? მე მივხვდი რაც არის. ამის გამონათქვამია. კი. წინ მაინც უნდა ქონდეს, ხო? მაინც? აუ ჩემი რა. აუ შენი და. არ რამე ასო უთხარი, თო ჭ არ ხო? როგორ? No! ვაიმე, ჯორი გახსოვს ჩემი კარგია. ყოველ არასწორ იმაზე ესეთი დენი დაგარტყავს. ლ. ტანი. ფეხები და ხელები დაგრჩა. კაი ბიჭო, აუ ბიჭო. როგორ არა, ჯორიკ რა შვები? მოდი რა ის დავკეტოთ რა ძმობას გაქვს, რატო ევთხარი? ლ. აი, დიმა რა ლ ლ ლ. ლ, მიდი ნო. ლ. დაგახჩო, ბოიშო, უნდა გამოიცნო ხო? ორი ხელი დარჩა. რომელ გადაცემას თქვა მაინც უთხარი, შეჩემა ცოდვა, ატო რა, აუას უგებ შეჩემა. ბიჭო, ასობგერებით გავიდეთ, კაცო, რა იყო, არის? კაი რა. აუ იმას, აი ბავშვი თუ ერთხელ შენ უნდა გეთამაშო და მაგარ მაზიანზე რა. ი. არა, დაგახჩო, რატო ატყუებ ხო? აა, ორი ხელი დარჩა. ბიჭო, ე. ე. დაწერე! არ მამ. მამარდა რა კაი იყო ბიჭო. აი ბიჭო, რა სკოლაში დარწმუნებული ვარ ყველას. არა ვარ ეგეთ ნათამაშები და იმიტომ არ რა ნათამაშები თო რაღაცა კლეობა ეგ შენი ფრაზა ბოლო-ბოლო მითხრა. არა, გამოიცადი. დავახჩი ხო? არა, ვერ. არა, ერთი ასო უთხარი. ტ. არა ბიჭო, გეყრუა ჩემი კარგიო კარნა. ერთი ხელი დარჩა. თ. ცუ ბიჭო, ცუ! ამბაცუ. ა მ ბ ცუ, ცუო შეჩემა. არ მამცემდა. ა მ რ თ მ. ერთი დაგრჩა. არ მამცემდაო რო თქვი. სამრიდაზე რო თქვი ხო გახსოვს? ხო. არ მამცემდა. მამარდა იყო პელე. სად გააძღე? საიდ და სად დაუკავშირდა? აი, აგას ვინ გამოიცნობს შეჩემა? რა, ამის წეღან გამოიცნობს სპეციალურად დავტესტე. კიდე მითხრა, სიგარეტის მოწევა მინდა გიჟი. მერე წავიდეთ, მოწვიოთ, შემოვიდეთ თუ გინდავთ. ამბარცუმ. ჟორიკ. აუ რა კარგად ერთად დაემთხვა ჟორიკ ამბარცუმ ერთად. თურქეთთან ვილაპარაკეთ და ბულგარეთზეც გითხარი რა, მოლოდინები ეს ორი თამაში. უკაცრავ არა, შეიძლება ერთი. თევზი წყალში რო სანამ არ დაიჭერ, ფასი არ აქვს თევზს. ო, მესმის. გემოც არ აქვს. ანუ ჯერ გადახვდეთ და ჰოპა მერე თუ რას. ჯერ თურქეთთან მოვიგოთ. და მაგაზე იქნება მერე ვილაპარაკოთ, აი კიდე შეხვდეთ აქა, 7-შია თამაში, 6 დიმასთან ერთად მოვალ, თქვენთან ერთად მოვალ. მოვიგოთ ბულგარეთსაც. ბაზარი არა და მე აი სერიოზულად რო ვთქვათ ეხლა რა რა მაწუხებს, აი ყველაზე ცუდი არის აი ეს უთამაშებელი ფეხბურთელები ტრავმები. მაგას მოევლება კაცო, ზოგიერი ბარეში ებონა, შმებონა, კებონა. მოვიგოთ, რატომ იცი კონტრა. მე მახსოვს ტრაბზონში ასათიანმა გოლი რო გაიტანა მალხაზამ ადინ მორჩი ტრაბზონში. ხო, ხო, ხო. თუ გახსოვთ კაცო. კი, კი, მალხაზ ასათიანი. კი, კაცო, მაგარი ცკიტას პასი იყო მაგარი. პასი იყო ძლინი და ჩემ აი მედეს მიყავდა ეგ თამაში. გამოდის ოფში სუმა, რო ჩვენ რომ მოვიგოთ, გამოდის ერთი მოგება, ერთი წაგება, ერთი მოგება. ნიჩია. ხო. უბრალოდ აი ოფიციალური ვარ მოვიგია. ოფიციალური სამი თამაში გვაქვს თურქეთთან. ასათიანის გოლი მე მახსოვს კიდე რუსეთთან, მე მიმყავდა ეგ თამაში. მოსკოვში. აქ არა. აქ ლოკომოტივის სტადიონზე. სომინი ახაზაც გვინდა ერთხელ, მოდი აქ, მოდი აქ. ჯერ არ გინდა თურქეთთან. კი, არა, ბაზარი არა. მესამე თამაში იქნება. ახლა რომ მოვიგოთ ჩვენ, ერთი წავაგეთ დორტმუნდში ევროპის ჩემპიონატზე. მე არ ვთვლი რომ ეგ წავაგეთ, ჩემთვის ყველაზე მაგარი თამაში იყო ეგა. ან მაგრა ანგარიში. ტაბლო, ხო, ეხა ტაბლო კი. აი ეგ არის დრო რო გავა, რატომ მერე პორტუგალიას მოუგეთ? უკაცრავად ფეხბურთი ეს არის. ტაბლოს უყურებ. ო, რა იმას კი არ გახსენდება. რა გინდა ითამაშო აქეთ, იქით, აქეთ, კარგად. ეთანხმები იმ გამონათქვამს? ბურთი მრგვალია რა იცი რა მოხდება რო იძახიან. რასაკვირველია ეთანხმება. არა მჯერა. აი რატო არ აგჯერა? არა თუ არ დაიმსახურე ვერ მოიგებ ძმაო. ვერ მოიგებ. უნდა ითამაშო ბურთი იმიტომ არის მრგვალი, რო ითამაშო. აუ იცი რა გამახსენდა ჟორიკ? ჟორიკ ტრავმიანობაზე და აი უთამაშებელ ფეხბურთელებზე რა მახსენდება? აი შოტლანდიასთანაც რაღაცა ესეთი განწყობა იყო, რომ ის გვაკლია და შემოვიდა პატარა ყენია, შემოვიდნენ აი ეს ბიჭები და დავატეთ. და იქნებ ეგრე მოხდეს. შეიძლება მოხდეს ხო? ხო. მოხდება კაცო, ბაზარი არ არის. ყველაფერი რა რატომ გითხარით 75% ჩვენი ბალეშიკები ქართველები ფეხბურთის გარდა და ჭიდაობის გარდა და ქართულ ფილმში მეტი არაფერი არ გვქონდა ჩვენ. და ჩვენ გვაქვს სიყვარული, ძმაკაცობა და მეგობრობა. და დიმას ხმის ინტონაცია. მოკლედ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ოთხშაბათს ვწერთ, ხუთშაბათს ვიგებთ თურქეთთან. ანუ გადაცემა პარასკევს გავადო, ნახავთ რა, ეხლა ჩვენ რას ველაპარაკებთ, ეს ახდება თუ არა და მედეს და შემდეგ ოთხშაბათს ვეცდებით ყველანაირად რომ საინტერესო ასევე როგორც ყოველთვის საინტერესო სტუმრები გვყავს ხოლმე, მოვიყვანოთ ადამიანი, რომელთან ერთადაც შევაფასებთ იმ ნუ ნახოთ ხო როგორ ვინმე და კიდე ვინმე მეგობარ ნახა ფეხბურთელს, მე ვეტყვი წამოდი ჩემთან ერთად. ასათიანს მიმართ ერთხელ მოვიდეს რა ჩვენთან. მალხაზ აქ არ არის თბილისში. ვიცი, ველაპარაკებ. მე დაურეკავ ასათიანს. მიდი, დავაი ჯიგარი. მოკლედ, უნდა იმას ვთქვათ, რა ქვია, დავაგვირგვინოთ ეხლა ჩვენი ამბავი. მადლობა ჟორიკ, ჯიგარი ხარ. დიდი მადლობა რომ დამპატიჟეთ. ეს არ დაგრჩეს ძმაო. ნომერ პირველ ქომაქს და ასევე მადლობა დიმა ქომაქს ჩვენ უმაგრეს პარტნიორს გემრიელობებისთვის გულწრფელად გეუნებით ყველა სტუმარი ერთხმად აღნიშნავს. ზოგს გასინჯული ქონდა, ზოგი ახლა გასინჯავს და უკაცრავად დიდი მადლობა ბარს, ირლანდიური ბარი, ძალიან მომეწონა საჭმელები. სულ მწვანე და სიყვარული, როგორც ფეხბურთის მოედანია, მწვანეები გიშოვათ ცხოვრებაში. შეგენაცვალე. წავედით, აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. ყველაზე პელე დასასრული.